სამი საუკუნის წინ ამ განძისთვის ბევრი იბრძოდა და მხოლოდ მე შევძელი მასთან მიახლოვება. მაგრამ ვიღაც თეთხალათიანმა და საგანძურის პატარა მცველმა ამაში ხელი შემიშალეს. დღეს ზუსტად 300 წლის შემდეგ მე კვლავ დავბრუნდი, რათა ჩემი საქმე ბოლომდე მივიყვანო. ისინი კვლავ ეცდებიან ჩემს შეჩერებას, რა თქმა უნდა თქვენი დახმარებით. მაგრამ იცოდეთ, არაფერი გამოგივათ. არაფერი.